მოგესალმებით, მე ვარ თამარი და წარმოგიდგენთ კინგსის 2014 წლის ინგლისური ენის ოლიმპიადის ტესტების ნიმუშებს. მოდით განვიხილოთ მეათე კლასის ტესტი. მეათე კლასის ტესტის ჯამური ქულაა 100. ტესტი შედგება ხუთი სავარჯიშოსგან. პირველ სავარჯიშოში მოსწავლეებმა უნდა შეავსონ გამოტოვებული ადგილები წინადადებაში. Choose A, B or C to complete the sentences. მაგალითად, ზაზა ფაჩულია a famous Georgian sportsman. A is, B has, C will. ეს სავარჯიშო არის 40 ქულიანი და შედგება 20 საკითხისგან. მეორე სავარჯიშოში მოცემულია სიტყვები, სამი სავარაუდო პასუხიდან ერთ-ერთში მოცემულია ამ სიტყვის განსაზღვრება. Find the word with the similar meaning. მაგალითად, მოცემულია nice. A beautiful, B ugly, C dark. ეს სავარჯიშო 15 ქულიანია და შედგება ხუთი საკითხისგან. მესამე სავარჯიშოში კი მოცემულია ზედსართავი სახელები, მათი შესაბამისი ანტონიმებით. Find the word with different meaning. მაგალითად, მოცემულია large, A small, B big, C huge. ეს სავარჯიშო არის 15 ქულიანი და შედგება ხუთი საკითხისგან. მეოთხე სავარჯიშოში მოცემულია სამი სიტყვა, რომელთაგან თქვენ უნდა აირჩიოთ ერთ-ერთი, რომელიც შინაარსობრივად განსხვავდება დანარჩენი ორისგან. Choose the word that doesn't belong with the other two. მაგალითად, A cook, B instructor, C teacher. ეს სავარჯიშო არის 10 ქულიანი და შედგება ხუთი საკითხისგან. მეხუთე სავარჯიშოში წარმოდგენილია ფრაზეოლოგიური ზმნები. Choose the word A, B or C to make a prepositional phrase. მაგალითად, მოცემულია to invent is to make. A up, B down, C after. ეს სავარჯიშო არის 20 ქულიანი და შედგება 10 საკითხისგან.